სომხეთში 31 მარტს ჩატარდა თვითმმართველობის არჩევნები, რომელშიც სტამბოლის მერად ოპოზიციის კანდიდატი აირჩიეს. ამ შედეგს უამრავი პოზიტიური გამოხმაურება მოჰყვა მსოფლიოში იმ მიზეზით, რომ რეგიონში კიდევ ერთხელ დაფიქსირდა ხელისუფლების ცვლილება არჩევნების გზით. თუმცა ეს ზეიმი დიდხანს არ გაგრძელდა და 6 მაისს თურქეთის საარჩევნო კომისიამ 7 ხმით 4-ის წინააღმდეგ არჩევნები გაუქმებულად გამოაცხადა. განმეორებით კი ჩისხრა 23 ივნისს დაინიშნა. ერდოღანის პარტია შედეგები გაასაჩივრა და მიზეზი იყო გაყალბება. ამ ფაქტს გამოეხმაურნენ საერთაშორისო ორგანიზაციები, საერთაშორისო არენაზე მოიპოვა გამოხმაურება და ბუნებრივია მათ შეშფოთება გამოთქვეს თურქეთში მოვლენების საეჭვო კურსით განვითარების გამო. სანდრო ბაკურაძე, თურქოლოგი, იქნება ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად ვისაუბრებთ იმაზე, თუ რა ხდება ახლა თურქეთში და რა შედეგებს შეიძლება ველოდოთ. გამარჯობა სანდრო, იმედია გესმის ჩვენ. დიახ, მოგესალმებით. პრინციპში პირველი რაც გვაინტერესებს არის ელოდით თუ არა მოვლენების ამგვარ განვითარებას, იმიტომ რომ რაც არ უნდა კარგი ან ცუდი წარმოდგენა გქონდეს თურქულ დემოკრატიაზე, ასე არჩევნების შედეგების გაუქმება მათ შორის ჩემთვისაც ძალიან მოულოდნელი იყო. ერთის მხრივ რომ ვთქვა ნამდვილად 100% ველოდი მეთქი არა, თუმცა გარკვეულ ალბათობას ვუჭებდი. მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც ვფიქრობდი, რომ ეკონომიკური ფაქტორის გამო სწორედ ეს არჩევნები წააგებინე სახელმწიფო კანდიდატს, სტამბოლის მერიესთან დაკავშირებული საკითხის მოგვარებას მაინც უფრო ნაჩქარევი საკანონმდებლო ცვლილებებით შეეცდებოდნენ და არჩევნების გამეორებას, თუნდაც იგივე უცხოელი ინვესტორებიდან ეკონომიკური შედეგების ფაქტორების გამო, ჯერ მაინც ვერ გავისკავდნენ. ანუ მათ მხრივ, მიუხედავად იმისა, რომ ეს არ იყო ფათ მოულოდნელი, მაინც არ ველოდი. ფიქრობდი, რომ რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ რაღაც სხვას მოიფიქრებდნენ. სანდრო, საინტერესოა აი უმაღლესი საარჩევნო საბჭოს გადაწყვეტილებას, რა რეაქცია მოჰყვა მოსახლეობის მხრიდან? ჩვენ ვიხილეთ სოციალურ ქსელში აი ადამიანების პროტესტი, ძალიან საინტერესო ხერხი აირჩიეს, სამზარეულო სხვადასხვა ნივთი გამოიყენეს, ხმაურით შეხვდნენ. თქვენი შეფასებით, როგორ შეიძლება განვითარდეს მოვლენები? აქ თურქული პუბლიკის აზრით ორად იყოფა. აი ეს ორი კატეგორია, რომელიც პირველი თვლის, რომ პროტესტები უნდა გაგრძელდეს, მეორე კატეგორია კი თვლის, რომ ხელისუფლება სწორედ ის უნდა, რომ პროტესტი გაგრძელდეს და ქუჩებში გადმოვიდეს და ეს გამოიყენონ შემდეგ საბაბად იმისათვის, რომ გამოაცხადონ საგანგებო მდგომარეობა და შემდეგ რაც მოხდება დაახლოებით ამის წარმოდგენა რთული არ არის. აგერ 2016-ის 15 ივლისის შემდეგ განვითარებული მოვლენები ცხრილწინ გვაქვს. მაგრამ ასე ახვისია ფაქტია, რომ მთავარმა ოპოზიციურმა ძალამ მაინც გადაწყვიტა, რომ მიიღოს მონაწილეობა განმეორებით არჩევნებში, რაც მიგვითხრებს იმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ ხალხში უკვე არის გარკვეული საპროტესტო მუხტი, მთავარი ოპოზიციური პარტია მაინც შეეცდება, რომ ეს დროებით ან ჩააწნაროს, ან განმეორებით არჩევნების შემდგომი პერიოდისთვის გადაიტანოს. სანდრო, წეღან ახსენე ეკონომიკა, ჩვენ წინა საუბარში შეიძლება როდესაც თურქეთის არჩევნებს ვაჯამებდით, მაშინ გამახვილე ყურადღება სწორედ იმაზე, რომ მოსახლეობა ეკონომიკური ფაქტორების გამო ნაწყენია, შეიძლება ითქვას, ერდოღანის ხელისუფლებაზე. ამ გადაწყვეტილების მერე კი ჩვენ ნახეთ, რომ ლირა კიდევ უფრო გაუფასურდა, ახალი ისტორიული მინიმუმისკენ დაიწყო დაშვება. ეს ვითარება რო ავიღოთ ახლა შესაძლებლად, ახალი არჩევნები როდესაც დაინიშნა, როგორი გავლენა ექნება ამ არსებულ მდგომარეობას? თუ ვიხილავთ ერდოღანის მხრიდან ოპონენტების დაშინებას და რაღაც სპეცსამსახურების მონაწილეობას არჩევნებში, რითაც ეცდება, რომ დააბალანსოს ეს უარყოფითი გავლენა. რაც შეეხება ამ მომრჩევლის დაშინებას და სპეცსამსახურების გამოყენებას, ესეც საკმაოდ ოზით იყო და ერთადერთი ვარიანტი რჩება ის, რაც მოხდა 2015 წლის 7 ივნისისა და 1 ნოემბრის არჩევნებს შორის. ანუ ბომბების აფეთქება დიდ ქალაქებში და მის უკან ძალების თურქეთის სპეცსამსახურთან კავშირზე არსებული ჭორების და მსგავსი რაღაცების პირობებში მოხდა ეს ყველაფერი და შესაბამისად შემიძლია ვთქვა, რომ ნუ იმას მეტი, რაც იყო, ჯერჯერ ვფიქრობ, მაინც არ მოხდება, დაშინებაც იქნება, გაყალბების მცდელობებიც ყველაფერს, მაგრამ ასე ყოველფეხის ნაბიჯზე ბომბების აფეთქებას და რაღაცებს ახარველი, იმიტომ რომ ეკონომიკას ეს კიდევ უარეს წრეში ჩააგდებს და თურქია მომრჩეველი ყოველფეხს გაპატიებს ეკონომიკის გარდა და რაც შეეხება უფრო რეალური პრობლემებისადმი მიმართულ სიტუაციას, აქ
ფიქრობ, რომ ხელისუფლებას ხელები შეკრული აქვს. ანუ თუ არჩევნები მეტნაკლებად სამართლიანად ჩატარდა, ისე ვიმოღულ მოიგებს და უჭერდ უფრო მეტი სხვაობით, იმიტომ რომ ეკონომიკა ასეთი გადაწყვეტილების შემდეგ ფიზიკურად ვეღარ გაუმჯობესდება და ასევე ისიც არ უნდა დავივიწყოთ, რომ გუშინ თუ გუშინ და გუშინ წინ ერდოღანი უშუალოდ პირდაპირ ღიად დაემუქრა ბიზნესმენებს, რომლებმაც ეს გამეორებითი არჩევნების გადაწყვეტილება გააკრიტიკეს როგორც ეკონომიკისაც მავნებელი. ანუ ეკონომიკის გამოსწორების მხრივ ფიქრობ არაფერი არ იქნება, ანუ თავობას ერთადერთ ის გზავთ, რომ უფრო მეტად გააყალბოს. სანდრო, აი ეს მოვლენები, პროცესები რო აღვხსნათ პროცედურულად, რა როგორ მოხდა, იმამოგლუ გამარჯვა არჩევნებში, თუმცა შემდეგ ეს გამარჯვება ასე ვთქვათ გასაჩერდა. აი ჩვენი მაყურებლისთვის, ჩვენთვის რომ უფრო მეტად გასაგები იყოს, რა მოვლენებთან გქონდა საქმე, რა მოხდა რეალურად? საკანონმდებლო კუთხით ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილება ანტიკონსტიტუციური და კანონების სრული დარღვევით იყო მიღებული, რადგანაც გაუქმების საბაბად გამოყენებული იქნა ის ფაქტი, რომ საარჩევნო უბნების თავმჯდომარეების რაღაც ნაწილი არ იყო სახელმწიფო მოხელე. მაგრამ რაშია საქმე? საქმე ის გახლავთ, რომ გაუქმდა მხოლოდ სტამბოლის მერის საარჩევნები, მაშინ როდესაც იგივე საარჩევნო უბნებზე, იგივე საარჩევნო კოლეგიის და საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეების რეგიონის თავმჯდომარეების პირობებში გაიმართა საკრებულოს არჩევნებიც და ადგილობრივი, ანუ რაიონის გამგებლების არჩევნებიც, მაგრამ გაუქმდა მხოლოდ და მხოლოდ სტამბოლის მერის არჩევნების შედეგები, მაშინ როდესაც ეს ყველაფერი ყოფილიყო კონსტიტუციური და კანონიერი, უნდა გაუქმებულიყო ყოველგვარი არჩევნების შედეგი და მთლიანად მთელ სტამბოლში ყველა დონეზე უნდა გამართულიყო არჩევნები თავისას. ნუ პრინციპში ალბათ მთელ ქვეყანაში, ხო, სხვა რეგიონებში იქნებოდა მსგავსი შემთხვევები. მათ შორის დედაქალაქშიც. ეს ეს აჩვენებს ალბათ კიდევ ერთხელ იმას, თუ რა რამდენად მნიშვნელოვანია სტამბოლის მერის პოსტი თურქულ პოლიტიკაში, ხო, რაღაც ხაზს უსვავს ან და თუ მომწევთ იმას, მოკლედ ვისაუბრებ იმაზე, თუ რატომა სტამბოლი ასეთი მნიშვნელოვანი. დიახ, ძანთ. 1994 წლიდან და სოციალისტებს უფრო ადრეს, მაგრამ ჩვენ ამ შემთხვევაში სტამბოლს საუბრობთ, ნეოლიბერალური პოლიტიკის განვითარებასთან ერთად ისლამისტებმა, ანუ მაშინდელმა კეთილდღეობის პარტიამ და მაშინდელმა სტამბოლის მერმა, რომელიც ამჟამად პრეზიდენტი ერდოღანი გახლავთ, ერთგვარი ალტერნატიული კეთილდღეობის სახელმწიფო შექმნეს, რომელიც მოგვიანებით მათ ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ მომხრების და დაფინანსების წყაროდაც გადაიქცა, მაგრამ თავის დროზე დაახლოებით ასე ფუნქციონირებდა. რადგან სახელმწიფომ შეამცირა ინვესტირება სხვადასხვა სოციალური კეთილდღეობის სახელმწიფო ელემენტებში, ჯანდაცვის სისტემაში, ურთიერთდახმარებაში და ასე შემდეგ, მოხდა როგორი რაღაცა. ეს მერის ფული მიდიოდა სხვადასხვა რელიგიურ და სოციალურ ორგანიზაციებში, რომლებიც ახლოს იყვნენ ამ პარტიებთან და მერე იქიდან რიგდებოდა ქალაქის ხარიბობაზე. სწორედ ეს სქემა იყო, რამაც თავის დროზე განსაკუთრებით ქალაქის აი პროლეტარიატის დიდი მხარდაჭერა მოუტანა რეჯეპ ტაიპ ერდოღანს და მის პარტიას. და სტამბოლის დაკარგვით, რომელიც შემოსავლის პირველია მთელ თურქეთში, პირველ რიგში სწორედ ეს სისტემა დგება საფრთხის ქვეშ და ვინაიდან მართველი პარტიის აპარატი თითქმის მთელ ქვეყანაში ანალოგიურ სისტემაზეა დაფუძნებული და ზოგ შემთხვევაში უშუალოდ სტამბოლიდან ფინანსდება და მიმაგრებულია მერიის ბიუჯეტზე, სტამბოლის დაკარგვა მთელ პარტიული აპარატის სისტემას აგდებს საფრთხის ქვეშ. და სანდრო, აქ შეგვიძლია გავხსენოთ ეს ცნობილი ფრაზა, რომ ვინც იმარჯვებს სტამბოლში, იმარჯვებს თურქეთში. თქვენ წინა ჩართვებშიც ჩვენთან ახსენეთ ეს მნიშვნელოვანი ფრაზა, ასე ვთქვათ. და რაც თავია, ეს ფრაზა ეკუთვნის თავად რეჯეპ ტაიპ ერდოღანს. სანდრო, ასევე საინტერესოა, რა შეფასებები მოყვა მიმდინარე მოვლენებს ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მხრიდან, ასევე საინტერესოა მედიის როლი ამ პროცესებში, რადგანაც ვისაუბრეთ წინა ჩართვების დროსაც, რამდენად მიკერძოებული შეიძლება იყოს ამ დროს მედია. რაც შეეხება მედიას, თურქეთში ეგრეთებული მეინსტრიმ მედიის აბსოლუტური უმრავლესობა პროსახელისუფლებო ჯგუფების ხელშია. და საინტერესო რა არის, თავობის მომხრეებიც კი უკვე ამ მედიას უკვე ძალიან ალბათერად უყურებენ და შესაბამისად როგორი რაღაცა ხალხი უკვე გადართულია მთლიანად სოციალურ მედიაზე და ინტერნეტზე,
გარდა უფროსი თაობისა და სწორედ უფროსი თაობას შეადგენს ამჟამად ხელისუფლების მხარდამჭერთა ბირთვს და ეს ალტერნატიული მედიის საშუალებები, ძირითადად ინტერნეტში ხილვადობის მქონე არასამთავრობო სექტორ და სხვებიც, რა თქმა უნდა, ამ შედეგებს ძალიან უარყოფითად შეხვდნენ. სანდრო, ჩვენი Facebook, ერთ-ერთი ჩვენი Facebook გამომწერი კითხვას გვისვამს ხმის მიცემის პროცედურასთან დაკავშირებით, ანუ ყველაფერი გასაგებია წინა საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით, მაგრამ უშუალოდ ხმის მიცემის პროცესზე თუ იყო დარღვევები, თუ შეიძლება ვთქვათ, რომ ხმის მიცემის პროცესი გაყალბდა ან არ გაყალბდა და მაშინ რითი აიხსნება ასეთი შედეგიო, რომ თუ 50%-მდე აიღო ოპოზიციის კანდიდატმა ხმის მიცემის პროცესის გაყალბება, როგორ ხო არ გამორიცხავს ამის შესაძლებლობას? მთავრობის მიერ მთავარი აპელირება გაკეთდა სწორედ იმაზე, რომ ოპოზიციამ არჩევნები გააყალბა, მაგრამ რეალურად ამის არანაირი დასაყრდენი არ იყო, ეს უფრო პროპაგანდას ემსახურებოდა. და რაც შეეხება ხმის მიცემას, უშუალოდ ხმის მიცემის პროცესში კარუსელის ტიპის გაყალბებები, როგორც ასეთი, არ ყოფილა. გაყალბებები იყო ძირითადად საარჩევნო სიებთან დაკავშირებით. ანუ როგორი რაღაცა მოხდა. ძალიან ბევრ ადგილას არ არსებული ამომრჩევლები ჩაწერეს. მაგალითად, სტამბოლის დანიშნულ ყოფილ მერს მელუდო უისოს 11 კაცი ხავდა საკუთარ სახლში ჩაწერილი. ანუ ძირითადად მაგაგებით გაკეთდა გაყალბება. და კიდევ ერთი რაღაცა იყო მაგასთან დაკავშირებით. გაყალბება ვახსენეთ და არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, ვისიც ძალიან ბევრს ეშინია, განსაკუთრებით თურქეთის ოპოზიციიდან. პოლიციელები, რომლებიც მსახურობენ თავრიანთი, აი იმ რეგიონის გარეთ, რომელშიც ოფიციალურად ჩაწერილები არიან, გარკვეულ სიტუაციებში შეუძლებს სარგებლობენ უფლებით ხმა გამოიყენონ და იმ ადგილას, სადაც ცხოვრობენ. და იმის განსაკუთრებით, რომ პოლიციაში საკმაოდ ბევრი ადამიანი პარტიული ერთგულების მიხედვით დაინიშნა, ბევრი ფიქრობს, რომ რადგანაც სხვა იყო მხოლოდ 14,000 ხმა ხელისუფლებამ, მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად საარჩევნო სიები არ შეიცვლება, პოლიციელების გადასროლით მოახდინოს არჩევნო ინსპექციის შემოწმება. და ერთი კითხვაც მინდა დაგისვა სანამ დაგემშვიდობებით. ივნისში არის დარჩენილი ეს ახალი არჩევნები და რა შეიძლება ველოდეთ ამ დროის განმავლობაში, რა ტექნიკა, ტაქტიკა შეიძლება მიმართოს ოპოზიციამ, ხელისუფლებამ, საერთაშორისო ორგანიზაციებმა და ადგილობრივმა ორგანიზაციებმა, რომლებიც არჩევნებს აკურდებიან? მოკლედ, რაღაცა მცირე არქიტექტურა რო შემოგთავაზო, შენი აზრით როგორი იქნება თურქული პოლიტიკა ივნისამდე? რაც შეეხება ადგილობრივ ორგანიზაციებს, მოქალაქო სექტორს, ოპოზიციის ხელში მედიას და მერიებს და სხვა, აქ გარკვეული რაღაც უკვე იკვეთება. მაგალითად, ისეთი ადგილების მუნიციპალიტეტებმა, რომ სადაც ძირითადად არ დანეგებს ზემდის მოსახლეობა, ანუ აქ იგულისხმება ბოდრუმი, ფეთიე, უშადასი და ასე შემდეგ, პირდაპირ გამოაცხადეს, რომ 23 ივნისს სტამბოლიდან დამსვენებლებს არ მიიღებენ. და მათვე ამ ანალოგიური კამპანიით შეუერთდნენ იმ მუნიციპალიტეტების წარმომადგენლებიც, რომლებიც ოპოზიციის კავშირია. ანუ მაგ მხრივ გარკვეული შტრიხები, რომ ასე მოახერხონ ამ ოპოზიციური ამომრჩევლის მობილიზება და მათი სტამბოლში დარჩენის უზრუნველყოფა 23-ში უკვე შეინიშნება 23 ივნისს. და რაც შეეხება ხელისუფლებას, აქ ვფიქრობ, რომ ბევრი თურქი პოლიტიკური მომხილველის აზრი, რომ ისინი შეეცდებიან სიტუაცია დაძაბონ ოპოზიციური ალიანსის შიგნით, მართებულია. და ვფიქრობ, ერდოღანი სწორედ ამაზე გაკეთებს აპელირებას და განსაკუთრებით შეეცდება ქურთი ამომრჩევლები დაარწმუნოს იმაში, რომ ოპოზიციას ხმა არ მისცენ, ან ზოგადად ბოიკოტი მაინც გამოუცხადონ ამარჩევნებს, ვინაიდან მათი ხმა გადამწყვეტია. მაგრამ აი რაც მოიმოქმედებენ ამისათვის, რთული საქმეა, კი? 8 წლის შემდეგ აბდულა ოჯალანს მისცეს საშუალება თავის ადვოკატებთან შეხვედრაზე მართა, მაგრამ ოჯალანის მიერ გამოგზავნილი მესიჯი ძალიან მრავალაზროვანია და ფაქტობრივად ერთი შეხედვით ყველაფერს ამბობს და რეალურად არაფერს. ანუ მარტო მესიჯით ქურთების დარწმუნება რთულია. და მეორე ფაქტორი არის რა? სანამ გრძელდება ალიანსი მართლპარტიასა და ულტრანაციონალისტურ ნაციონალისტური მოძრაობის პარტიას შორის, თითქმის წარმოუდგენელია, რომ კონსერვატიულად განწყობილმა ქურთებმაც კი ასე იოლად
მართლობაჭიას მისცენ ხმა. ანუ ვფიქრობ, რომ დახოთ იგივე მეთოდები გაგრძელდება და იქნება გამოყენებული და საქამდე იქნება გამოყენებული. მადლობა სანდრო და ევროკავშირზეც მინდა კითხო, იმიტომ რომ საერთაშორისო გამოხმაურება ყოა ეხა ბუნებრივია ამოვლენებმა, მათ შორის ევროკავშირმა დაგმო და მოითხოვა ახსნა განმარტება, რომ დაასაბუთოს უმაღლესმა საარჩევნო საბჭომ თავისი გადაწყვეტილება ელით თუ არა საერთაშორისო ორგანიზაციების გააქტიურებას, რომ ცადონ პოლიტიკური პროცესების რაღაც ნორმალურ კალაპოტში დაბრუნება. გააქტიურდებით ალბათ გააქტიურდებიან, მაგრამ საქმე რა არის? მათი ნებისმიერი განცხადება გამოყენებული იქნება ერდოღანის ხელისუფლების მიერ პროპაგანდისტული მოსაზრებებით, რომ ყველა ჩვენს წინააღმდეგა, ყველა ჩვენ გვიტევს, აი ოპოზიცია თანამშრომლებს გაეძალებთან და გარკვეულ პროპაგანდისტულ რაღაცას შექმნიან. ნუ არეული ეკონომიკის პირობებში რამდენად იმუშავებს არ ვიცი, მაგრამ თურქეთში არის მოსახლეობის გარკვეული კატეგორია და მათ შორის ოპოზიციაშიც საკმაოდ ბევრია. იგივე მაგალითად საერთაშორისო ორგანიზაციების თურქი წარმომადგენლების პოზიციები ავიღოთ, როცა თურქეთს მიმართ კრიტიკული განცხადება კეთდება და ერდოღანი ანუ ეგ კონტრპროდუქტიული შეიძლება იყოს. თან მეორე ფაქტორიც ის არის, რომ ერდოღანი ჯერჯერობით კარგად იყენებს სირიელი დევნილების საკითხს ევროკავშირის გასაჭუმებლად. მადლობა სანდრო, იმის რომ ჩვენთან ერთად იყავი. რა თქმა უნდა, ახალი არჩევნების მერე შეგეხმიანებით კიდევ ერთხელ და შევაჯამებთ უკვე ხელმეორე კენჭისყრას. სანდრო ბაკურაძე იყო ჩვენი სტუმარი თურქეთიდან, შემოგვიერთეს კაი.